Kabadze raz guetqis media garemoze წინასაარჩევნოდ როგორი იყო და სხვათა შორის შედეგების გამოქვეყნების შემდეგაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება როგორი იქნება ის გაშუქებული სიტუაცია მედიაში ანუ წინასაარჩევნო და პოსტსაარჩევნო მედიას როგორ უყურებ ნინია გამარჯობა მოგესალმები პირველ რიგში ის რომ თქვენ ასე დილიდან საღამომდე ეთერში ხართ დილის 8 საათიდან ეს უკვე ადასტურებს იმას რომ ჩვენ გვაქვს ჩვეულებრივ ამორჩევლებს და მაყურებლებს იმის საშუალება რომ მთელი დღის განმავლობაში დავაკვირდეთ სად რა ხდება და როგორ მიმდინარეობს არჩევნები ეს უკვე კარგი არის რა თქმა უნდა ვერ ვიქნები ორიგინალური არის წინსვლა მედია გარემო არის უკეთესი ვიდრე წინა წლებში და წინა არჩევნებში ის დროს ყოფილა, მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ მინდა ეს მონაპოვარი დაუკავშირო რომელიმე პოლიტიკურ ძალას, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი მონაპოვარი მოქალაქეების, მედიაში მომუშავე ადამიანების, თქვენი თითოეული თქვენგანის, იმიტომ რომ ჩვენ ვითარდებით, ჩვენ ვიზრდებით, არ არსებობს სახელმწიფო საბედნიეროდ, რომელიც ერთ ადგილას არის გაყენული, ზოგი ნელა, ზოგი უფრო ჩქარტემში მიიწევს წინ დემოკრატიისკენ და ჩვენს ნელ-ნელა სახალი იყო და ნელ-ნელა ვსწავლობთ ასე ვთქვი. კი ბატონო, ეს არის ჩვენი მონაპოვარი. ეს რაც შეეხებოდა მედიას, აი როგორც მოქალაქეს, როგორც ერთ-ერთ კონკრეტულ ამომრჩეველს მინდა გითხოთ თქვენი აზრით, როგორი პარლამენტი სჭირდება განვითარების ამ ეტაპზე საქართველოს? თქვენ როგორც მოქალაქე, როგორ პარლამენტს ისურვებდით ამ არჩევნების შედეგად? რა თქმა უნდა, ვერც აკვირდყვი ვერაფერს განსხვავებულს. მთავარი პრობლემა იქნება თუკი ჩვენი პარლამენტი ისევ ჩვენს პარლამენტში რომელიმე ერთი პოლიტიკური ძალა შევა დიდი უმრავლესობით, ეს იქნება ყველაზე დიდი პრობლემა. და რა თქმა უნდა, ვისურვებდი რომ ის იყოს პლურალისტული, იყოს ბევრი პარტია წარმოდგენილი, მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ ვისურვებდი რომ ამ პარლამენტში იყვნენ პრორუსული ძალები წარმოდგენილნი, წარმოდგენილნი ადამიანები, რომელნიც ევროპას როგორც ყველაზე დიდ საფრთხეს ისე უყურებენ და ყველაფერი ადამიანები არსებობენ. თუ საზოგადოების ცირე ნაწილშიც კი არის ასეთი განწყობა, ხომ არ ჯობია რომ მათი ხმა იყოს პარლამენტში თუნდაც ცირე დოზით, ანუ იმ დოზით, როგორც ისინი არიან საზოგადოებაში. თუ თქვენ როგორც მოქალაქეს გინდათ რომ თუ კი მე მეკითხებით, როგორც მოქალაქე, ჩემი სუბიექტური აზრია რომ ისინი არ იყვნენ პარლამენტში. რა თქმა უნდა, ისინი ვერ თუ კი ძალიან პატარა რაოდენობა მით იქნებიან წარმოდგენილის ვერ მიიღებენ რაღაც გადაწყვეტილებებს ჩვენთვის ესეთ ფატალურს თუ მნიშვნელოვანს მაგრამ მიუხედავად ამისა ვისურვებდი ისინი მაინც იქნებიან მათი ხმას მაინც გაიგებს მოსახლეობა საბედნიეროდ თუ საუბედუროდ არ ვიცი მაგრამ ფიქრობ რომ იმისათვის რომ ჩვენი ქვეყანა კიდევ უფრო ჩქარი ტემპით განვითარდეს კიდევ უფრო ჩქარი ტემპით ვიაროთ წინ სწორედ ევროპისაკენ დასავლეთისაკენ დემოკრატიული სახელმწიფოსაკენ ამისათვის ის რამდენიმე ადამიანიც კი იქნება მხოლოდ და მხოლოდ ხელშემშლელი ფაქტორი პარლამენტში და არავითარ შემთხვევაში ხელშემწყობი. ამიტომ მე სუბიექტურად, როგორც ერთი რიგითი მოქალაქე, ვისურვებდი რომ ისინი არ იყვნენ წარმოდგენილნი პარლამენტში. ეხლა ჩვენ ვლაპარაკობთ, ყველანი ვსაუბრობ ძალიან მშვიდად, დილა ვარდ კარხასიაძე, გვიხარია რომ ყველაფერი მშვიდად მიდის და ასე შემდეგ. რა მოლოდინი გაქვს უკვე 8 საათის შემდეგ, როდესაც დაიდება ეგზიტ პოლები? აქვე თქვენთან ერთად კიდევ ერთხელ დავაანონსებ, რომ ჩვენ ორივე ეგზიტ პოლს ერთ ეკრანზე ვაჩვენებთ 8 საათის შემდეგ მაყურებელს. მე მაინტერესებს თქვენ რა მოლოდინი გაქვთ. აი შეიძლება ეს სიმშვიდე 8 საათის მერე უცებ შეიცვალოს რაღაც ძიმე ამბები. რა თქმა უნდა, არა თუ შეიძლება, ალბათ შეიცვლება, იმიტომ რომ რამდენადაც ჩვენ ყველანი ვადევნებდით თვალყურს წინა საარჩევნო სხვადასხვა პოლიტიკოსების გამოსვლებს, მე ერთხელ ვიხუმრე კიდევაც რომ არი ნერვიულოთ ადამიანებო, ამ არჩევნებში დამარცხებული არ იქნება ყველა გამარჯვებს თქო, იმიტომ რომ ყველა პოლიტიკურ პარტიას აქვს გამარჯვების პირველ ადგილზე გასვლის იმედი, ყოველ შემთხვევაში ამას ასე დეკლარირებდა. ბუნებრივია რაღაც მოულოდნელობები იქნება, ტემპერატურა დაძაბულობის ალბათ აიწევს 8 საათის შემდეგ უკვე, როდესაც რაღაც გარკვეული სურათი გვექნება. რაც შეეხება დაძაბულობებს თვითონ საარჩევნო
Arvici, Aramgonia, Ikidan, Gamum Dinarum, Chen, Argox, Erti exit poly, Ramdeni Mesashualebaris, Sares Paralleluri, Datla, Sedniariam, Quatamkur, Romanistavis, Tasmaskaketameda, Amavedros, Ori exit poly, Vicitrom, Esori exit poly, Aris, Ori, Swadasho Politicur, Zala, Stanapili Rebuli exit poly, Amitom, Tavakur, that Kachnia, Rasurati, Kneba, Tuki, Esra, Radical. Განსხვავებულ სურათებს მოგცემს და მე არ ვფიქრობ რომ ასე იქნება. ამიტომაც კარგი არის დემოკრატია რომ იქნება ორი და არა ერთი, რომელსაც უნდა ვენდოთ და შევხედოთ. ამიტომ არ ამგონია რომ რომელიმე მათგანმა გაბედოს და რაღაცა ისეთი შედეგი შემოგთავაზოს რომ ამან ჩვენი აბსოლუტური აღშფოთება გამოიწვიოს. ამიტომ ეს exit poll-ი არ ამგონია რომ დაძაბულობა პირიქით, რაღაცნაირად უფრო მეტად მოგცემს ნათელ სურათს. Formula გამოვიყვანე ასეთი, რომ ავდგეთ უნდა ერთი exit poll-ის და მეორე შედეგები მიუმატოთ ერთმანეთს, გავყოთ ორზე და მივიღოთ ძალიან საშუალო არითმეტიკური კონკრეტული პარტიები. Ის იყო ხოლმე, რომ რაღაცნაირად როდესაც რაღაც მნიშვნელოვანი ხდებოდა, იმისათვის რომ გამეგოს სიმართლე, თქვათ, ჩავთავდი რუსთავიორს, ჩავთავდი ტელეკომპანია იმედს, ორივეს შევხედავდი და აქედან გამომყავდა რაღაცა შუალედი. ყოველთვის ხვდებოდი დაახლოებით რა არის, იმიტომ რომ ერთი ერთ მხარეს წარმოაჩენდა მე Which question Adamian Nebisatis, Amitom Shades Levat Stomileba, Icos Magram, Armax, Seti Molodinir, Romelime, Matcane, Gag, Albeps Monat Semeps, Absolute Ratara Realist or Surache Boktavas. Madonna Armatebas Gisur, Interesua, quite Quenishepas, Babis Mosmena, Ruasa, Tishem, the Ducky Devu Proguian, Madlobaromi, Hamas, well as two Shades Leva, Etia Moto de Bascava, Catebro, Nuda Vizare, Salian, Tot, Quelan is Avid, Tarchem Nebse, Gawak. Ეთოთ ჩვენი არჩევანი რომ შემდეგ არ ვთქვათ ის რომ აი ეს ჩემი არჩეული არ არის და მე ამაზე პასუხისგებლობა არ მაქვს. ყოველი ჩვენთაგანის პასუხისგებლობა. ეხა რეკლამაზე გავალთ და რეკლამის შემდეგ დიანა ჟიჟი და